გაიგეთ მეტი უნიკალური ოპერაციებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების შესაძლებლობების შესახებ. Თქვენს ყველა მნიშვნელოვან შეკითხვას უპასუხებენ მაღალი კვალიფიკაციის სპეციალისტები. ყოველ ორშაბათს 18 საათზე თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის საავტორო საათი რადიო მედ FM 103-ის პირდაპირ ეთერში. დაგვიკავშირდით დასვით შეკითხვა. ჩვენი ტელეფონია 242 103. თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის საავტორო საათი. ეთერშია თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის საავტორო საათი. მოგესალმებით თქვენ უსმენთ რადიო მედ FM-ს, მე ვარ სალომე ლილუაშვილი, ეთერში თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის საავტორო საათი გახლავთ, როგორც უკვე მოისმინეთ, ჩვენ დღეს სტუდიაში ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს, საკმაოდ აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბრებთ უახლოესი 1 საათის განმავლობაში. დღეს ჩვენი საუბრის თემა შარდის ბუშტის კიბო და ხელოვნური შარდის ბუშტი იქნება. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ ბატონი გურამ ქარაზანაშვილი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი და პროფესორი. საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატი, ევროპისა და ამერიკის უროლოგთა ასოციაციის წევრი, ონკოლოგიური და ბავშვთა უროლოგი, საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ექსპერტი უროლოგიაში და წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალში. როგორც მიხვდით, მისი რეგალიების მიხედვით ძალიან კომპეტენტურია. ჩვენი სტუმარი, შესაბამისად, თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ შანსით და დაგვირეკოთ სტუდიის ნომერზე 242 103 და ღია ეთერში დაუსვათ შეკითხვა ბატონ გურამს. მოგესალმებით ბატონ გურამ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზავნით. ბატონ გურამ, დავიწყოთ საუბარი და რადიო მსმენელებით შემოგვერდებიან დაინტერესების შემთხვევაში. ჩვენ დღეს როგორც უკვე გამოვაცხადებ, საუბრობთ შარდის ბუშტის კიბოზე და ხელოვნურ შარდის ბუშტზე. საერთოდ ძალიან საინტერესოა, როგორია სტატისტიკა და მონაცემები ამ მხრივ ჩვენს ქვეყანაში. შარდის ბუშტის სიმსივნე სამწუხაროდ ერთ-ერთი საკმაოდ გავრცელებული სიმსივნე არის. ძალიან დიდ გავლენას ახდენს ამ დაავადების გავრცელებაზე გარემო ფაქტორები, კვების რეჟიმი და ცხოვრების სტილი. კერძოდ, მაგალითად, ჩვენთვის ცნობილია, რომ თამბაქოს წევა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორი შარდის ბუშტის სიმსივნეების, ავტოიმუნური სიმსივნეების განვითარებისთვის, განსაკუთრებით თუ თამბაქო და ყავა კომბინირებულია ერთმანეთთან. რას ლაპარაკობთ, ესე იგი, საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა რისკის ქვეშ დგას. დღეს ყავით და თამბაქოთი იწყებს და იყო ესეთი ფაქტორებიც, მაგალითად სადმუშაობს ადამიანი, აქვს ამასაც გავლენა, მაგალითად ვისაც აქვს ქიმიური ნივთიერებებთან კონტაქტი, რაღაც აღებავებთან, სხვადასხვა სამშენებლო მასალებია და შემდგომ იქაც მომატებული რისკია. მაგრამ ყოველდღიურ ჩვენს ცხოვრებაში, განსაკუთრებით საქართველოს სიტუაციის გათვალისწინებით, სადაც შეიძლება მაინდა-მაინც ინდუსტრიები არ იყოს იად განვითარებული ქიმიური მრეწველობა და შემდგომ აი საყოფა ცხოვრება პირობებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ საქართველოს საკმაოდ რისკის ჯგუფს წარმოადგენს ამ ფაქტს. რაც უფრო ესე იგი დიდი ეს ცნობილი ფაქტია. თამბაქოს სამწუხაროდ სხვადასხვა ხშირად სხვა ხოლმე შეკითხვას რო წერია ხოლმე თამბაქოს კოლოფზე თამბაქოს წევა იწვევს ფილტვის კიბოს, იწვევს ამას, იწვევს იმას. რატომ აწერია რომ იწვევს შარდის ბუშტის კიბოს? რატომ აწერია რომ შარდის ბუშტის კიბოს იწვევს? გასაგებია იცოდეთ რომ საკმაოდ დიდ რისკს წარმოადგენს, თუ მწვავეები ხართ, დაგიფაროთ ყველამ, რა თქმა უნდა, მაგრამ შარდის ბუშტის კიბოს განვითარების ერთ-ერთი რისკ ფაქტორი სწორედ თამბაქოს მოწევა გახლავთ. და მოდით კონკრეტულად გადავიდეთ საკითხებზე. ზოგადად მაინც გარდა თამბაქოს მოწევისა, რა განაპირობებს შარდის ბუშტის კიბოს განვითარებას? თქვათ ახსენეთ, რომ თუ თქვათ ისეთ გარემოში მუშაობს ადამიანი, სადაც ქიმიური გამონაბოლქვების შემდეგ. ესე იგი ცნობილია, რომ ანილინის შემცველის აღებავები მაგალითად განაპირობებს შარდის ბუშტის კიბოს წარმოქმნას. საერთოდ როგორც ვთქვით, შარდის ბუშტის კიბო ქიმიური გამაღიზიანებლების ზემოქმედებით ვითარდება. რადგანაც მოგეხსენებათ, რომ ესე იგი, როდესაც თითქმის გამოყოფილი შარდი გროვდება შარდის ბუშტში, რამოდენიმე საათის განმავლობაშიც და თუ კი ესე იგი შეიცავს ასეთ მავნე ნივთიერებებს, ამ პერიოდში, რამოდენიმე საათის შარდის შეკავების დაგროვების პერიოდში, ეს ქიმიური ნივთიერებები ახდენენ შარდის ბუშტის შიგნითა გარსზე, ლორწოვან გარსზე
ვთქვათ, ქიმიურ ზემოქმედებას იწვევენ მასში უჯრედებში გარკვეულ მუტაციებს, გენეტიკურ ცვლილებებს, განაპირობებს ისეთი უჯრედების წარმოქმნას, რომლებიც ჩვეულებრივ სტანდარტულ გენეტიკურ, ასე ვთქვათ, ფარგლებიდან გამოდის, იმუნური სისტემა ვეღარ ცნობს ამ, ასე ვთქვათ, არანორმალურ უჯრედებს და ისინი იწყებენ გამრავლებას. ეს განაპირობებს ჩვეულებრივ შარდის ბურთის სიმსივნის განვითარებას. გასაგებია. ძირითადი მაინც ქიმიური ქიმიური არის ძირითადი ფაქტორები, დიახ. გასაგებია. და მოდით სანამ მომდევნო საკითხებზე გადავიდეთ, კიდევ ვინდა ტელეფონის ნომრები გამოვაცხადოთ ჩვენი რადიოს 242 100 და 3 ეს არის MedFM-ის სტუდიის ტელეფონის ნომერი, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ. ჩვენ დღეს შარდის ბურთის კიბოსა და ხელოვნურ შარდის ბურთზე ვსაუბრობთ. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში ბატონი გურამ ქარაზანაშვილი. 242 100 და 3 დაგვირეკეთ ხაზი თავისუფალია. ბატონო გურამ, და რაც შეეხება გამოვლენას, რა სიმპტომები ახასიათებს ადრეულ გამოვლენა არის თუ არა შესაძლებელი და საერთოდ რა სიმპტომებით ვლინდება? ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი არის ჰემატური, ანუ სისხლიანი შარდი. ვიზუალურად ადამიანმა თუ შეამჩნია რომ აქვს ეს ადრეულ სტადიაში ხდება? შესაძლებელია ეს ძალიან ადრეულ სტადიისთვის არ იყოს დამახასიათებელი, უფრო ადრეულ სტადიაზე ეს სისხლის შარდში არის შეიძლება მიკროსკოპულ დონეზე იყოს. მაგრამ საქმე იმაშია რომ შარდის ბურთის ადრეული დიაგნოსტიკისთვის დღეს სამწუხაროდ საიმედო ტესტები არ აქვს. განსხვავებით მაგალითად პროსტატის კიბოსგან, სადაც არსებობს ტესტი, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია პროსტატის კიბო ძალიან ადრე გამოვავლინოთ. ამიტომ პრაქტიკულად ძალიან ადრეულ დიაგნოსტიკაზე შარდის ბურთის სიმსივნისა დღესდღეობით არ არის საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მარკერები მსოფლიოში იქნა შემუშავებული, მაგრამ საიმედოდ ჯერჯერობით მაინც რჩება სისხლიანი შარდი. ყოველ შემთხვევაში შეიძლება მიკროჰემატური, ანუ მცირე რაოდენობით მომატებული სისხლის ბურთულები შარდში, რომელიც ვიზუალურად არ ჩანს, მაგრამ შარდის ანალიზში ჩანს სამაგიეროდ, შეიძლება უკვე მიანიშნებდეს შარდის ბურთის სიმსივნის არსებობაზე. ამიტომ შეიძლება ჩვენ ვურჩიოთ იმ ადამიანებს, რომლებიც რისკის ქვეშ არიან, რომ მაგალითად თუნდაც ამ სახით იმოწმო ხოლმე შარდის ჩვეულებრივი საერთო ანალიზი ჩაიტარონ და დააკვირდნენ აი ამ კომპონენტს ხომ არ არის შიგნით სისხლის ბურთულების რაოდენობა მომატებული. გასაგებია. 242 100 და 3 რადიო MedFM-ის ტელეფონის ნომერი გახლავთ. თქვენ უსმენთ საავტოროსაც დღეს საავტოროსაც წარმოგიდგენთ თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალი. წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში, სწორედ ამ ჰოსპიტალის გახლავთ ბატონი გურამ ქარაზანაშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მან თავის ძალიან ძვირფას დროიდან 1 საათი დათმო იმისთვის, რომ რადიო მსმენელებს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და რჩევები მოგაწოდოთ. საკმაოდ ვერაგი, ხო შეიძლება ასე ნამდვილად შეიძლება უწოდოთ ვერაგ დაავადებასთან დაკავშირებით. ეს გახლავთ შარდის ბურთის კიბო და ჩვენ გაცემის მეორე ნაწილში ხელოვნურ შარდის ბურთზეც დეტალურად ვისაუბრებთ. მანამდე მინდა კითხოთ დიაგნოსტიკის რა მეთოდებს მიმართავთ და გამოიყენება თუ არა თუათ ფიბროცისტოსკოპია და უფრო დეტალურად აუხსნათ მსმენელს რას ნიშნავს ეს. მაგალითად უფრო ხშირად, როგორც გითხარით, ადამიანი მოგმართავს ხოლმე, როდესაც სისხლს აღმოაჩენს შარდში. ყველაზე მარტივი და ესეთი პირველი რიგის დიაგნოსტიკა ულტრაბგერითი დიაგნოსტიკაა, რა თქმა უნდა. ეს უნდა ჩატარდეს ოღონდ გავსებულ, კარგად სავსე შარდის ბურთზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ შარდის ბურთი თუ კარგად არ არის გადავსებული, მისი კედლები არ არის გასწორებული და შეიძლება ულტრაბგერით კვლევას გამორჩეს ამ დროს მცირე ზომის სიმსივნური წარმონაქმნი შარდის ბურთში. თუმცა ულტრაბგერითი კვლევა არ არის მაინდამაინც ძალიან, ასე ვთქვათ, ზუსტი. იქ შეიძლება დაუშვათ იყოს რამოდენიმე შარდის ბურთის წარმონაქმნი ულტრაბგერით შეიძლება ერთი დავინახოთ, მაგრამ ყველა ვარიანტში ყველაზე მარტივი ტესტი ეს არის. პირველ შემთხვევაში, როცა ადამიანი ხედავს, რომ შარდში არის სისხლი, უნდა გაიკეთოს აუცილებლად ულტრაბგერითი კვლევა საშარდის სისტემის, ანუ თირკმლებისაც და შარდის ბურთისაც ერთდროულად. მას შემდგომ, როდესაც ჩვენ უკვე დავინახავთ დადასტურდა რაღაც ულტრაბგერითის უნდაც კვლევით, ანდაჟე იმ შემთხვევებშიც კი, როდესაც ულტრაბგერითი კვლევა ვერ ნახულობს ვერაფერს, მაგრამ სისხლის დენა კვლავ გრძელდება, ამ შემთხვევაში ნაჩვენები არის შარდის ბურთის ვიზუალურად დათვალიერება
რასაც ჩვენს კლინიკაში ვახორციელებთ ძალიან ყველაზე თანამედროვე ფიბროცისტოსკოპის გამოყენებით. ფიბროცისტოსკოპი ნიშნავს, რომ ეს არის ძალიან დრეკადი ოპტიკაზე დამყარებული, ძალიან წვრილი ინსტრუმენტი, ძალიან მოქნილი, ამიტომ საშარდე სისტემაში მისი შეყვანა, საშარდე მილში, განსაკუთრებით მამაკაცებში დისკომფორტთან პრაქტიკულად არ არის დაკავშირებული. ჩვენ ძალიან მარტივი ამბულატორიული, ასე ვთქვათ, პოლიკლინიკური, ყველანაირი ჰოსპიტალიზაციის კლინიკაში მოთავსების და დიდი ანესთეზიების, მარტო ლოკალური ანესთეზიის გამოყენებით. რა თქმა უნდა, სულ 10 წუთიანი პროცედურა არის, ადგილობრივი ანესთეზიის გამოყენებით და შეიძლება ძალიან მარტივად დავადგინოთ არის თუ საჭიროა შეიძლება ბიოპსიის აღებაც ამ შემთხვევაში მცირე ზომის, რომელიც შემდგომ მიკროსკოპის ქვეშ იქნება შესწავლილი. გასაგებია, ჩვენ დეტალურად ცოტა ხანში განვაგრძოთ საუბარი ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დრო. ეთერშია თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის საავტორო საათი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დავბრუნდით რადიო მედეფემის ეთერში. მე ვარ სალომე ლილუაშვილი. დღეს საავტორო საათს თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალი წარმოგიდგენ. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ ბატონი გურამ ქარაზანიშვილი, რომელიც გახლავთ თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალში წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში. მას ძალიან ვრცელი და ისეთი ძალიან კარგი რეგალები აქვს, რომელსაც დიდი სიამოვნებით ჩამოთვლი. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი და პროფესორი გახლავთ, საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატი, ევროპის და ამერიკის უროლოგთა ასოციაციის წევრი, ონკოუროლოგი და ბავშვთა უროლოგი, საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ექსპერტი უროლოგიაში. ასე რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ დრო, ხელსაყრელი 7 საათამდე ჩვენ ეთერში ვიქნებით და ნომერზე 242 100 და 3 დაგვირეკოთ ღია ეთერში დასვათ შეკითხოთ. ჩვენ დღეს კონკრეტულად შარდის ბუშტის კიბოსა და ხელოვნურ შარდის ბუშტზე ვსაუბრობთ. ბატონო გურამ, მოდით განვაგრძოთ საუბარი. რაც შეეხება შარდის ბუშტის კიბოს მკურნალობის მეთოდებს და ენდოსკოპურ მეთოდებს, ხომ? აი ამასთან დაკავშირებით ვისაუბროთ. შარდის ბუშტის კიბოს მკურნალობის მეთოდები ძირითადში მაინც ქირურგიული რჩება, არის დაუშვათ სხიური თერაპიაც, მაგრამ სხიური თერაპია ცნობილია, რომ პალიატიურ როლს ასრულებს, ანუ ის არის რადიკალური მეთოდი. ამიტომ ძირითადში მაინც რჩება ქირურგიული. საბედნიეროდ ყველა შარდის ბუშტის სიმსივნეს არ სჭირდება მასშტაბური დიდი ქირურგიული ჩარევები, შარდის ბუშტის ლიკვიდაცია და ხელოვნური შარდის ბუშტის შექმნა, არამედ უმრავლეს შემთხვევაში შესაძლებელი არის ეს ჩარევა იყოს მინიმალური ინვაზიური, ენდოსკოპური, ანუ განაკვეთის გარეშე. ამას ჩვენ ვუწოდებთ ტრანსურეთრულ რეზექციას შარდის ბუშტის, ანუ ტურს. შარდის ბუშტის ტური ხორციელდება სპეციალური ინსტრუმენტით, რომელიც შეკვავს საშარდე მილიდან, აბსოლუტურად უმტკივნეულით, რადგან ანესთეზია კეთდება რეგიონული ზურგის ტვინის გაუტკივარებით და აბსოლუტურად არანაირი დისკომფორტთან, ტკივილთან არ არის დაკავშირებული, არც ოპერაციის დროს და არც ოპერაციის შემდგომ. ამ ენდოსკოპური ენდოვიდეო აპარატურის გამოყენებით შესაძლებელია ჩვენ ძალიან მაღალი ხარისხის გამოსახულება მივიღოთ რა ხდება შარდის ბუშტის შიგნით და ის წარმონაქმნები, რომლებიც არის შარდის ბუშტში, მათში ჩავატაროთ ქირურგიული ჩარევა, კერძოდ ისინი მოუკვეთოთ ისე, რომ თავის საფუძვლიანად, ასე ვთქვათ, არა მოიწვოს და რაღაცთან ნაწილ, არამედ საფუძვლიანად მოიკვეთოს და შემდგომ, ასე ვთქვათ, ეს ამ სიმსივნე წარმონაქმნების მოკვეთილი სიმსივნე წარმონაქმნი გადის შემდგომში შესწავლას უკვე. 80% შემთხვევაში დაახლოებით ყველა შარდის ბუშტის წარმონაქმნები ზედაპირული არის, ანუ არაინვაზიურია, ანუ სიღრმეში არ იზრდება შარდის ბუშტის კედლის. ამიტომ ამ შემთხვევებში შესაძლებელია ამ წარმონაქმნების ძირფესვიანად ლიკვიდაცია და ტური, ანუ ეს ენდოსკოპური ენდოვიდეო აპარატურის გამოყენებით ქირურგიული ჩარევა სრულიად საკმარისია ხოლმე, რომ პრობლემას ამითი გავართოთ თავი, ანუ პაციენტს მოვაცილოთ ეს ავთვისებიანი სიმსივნე. რა თქმა უნდა, იქ შემდგომი დაკვირვებები არის ხოლმე საჭირო, ანუ კიდევ ხო 80% შემთხვევაში არაინვაზიური, ანუ ღრმად ჩაზრდილი, ჩაუზრდელი შარდის ბუშტის სიმსივნის შემთხვევაში შესაძლებელია ძალიან მარტივად გადავწყვიტოთ ეს ავთვისებიანი ძალიან აგრესიული დაავადების საკითხი და მოვერიოთ მას. და რაც შეეხება მეორე მხარეს, ანუ ქირურგიული ჩარევის მოწყობა ინვაზიური შარდის ბუშტის კიბოს შემთხვევაში როგორი? დიახ, აი ამ შემთხვევაში, როდესაც შარდის ბუშტის სიმსივნე ინვაზიურია, ანუ ის უფრო ღრმად არის შარდის ბუშტის კედელში ჩაზრდილი, რა თქმა უნდა, ეს უკვე რთულ პათოლოგიად ითვლება, ძალიან აგრესიულ სიმსივნედ ითვლება.
რომელსაც ახასიათებს სწრაფი მეტასტაზირება, სწრაფი გავრცელება ორგანიზმში. ამიტომ ამ შემთხვევებში უკვე ეს მოითხოვს ძალიან დიდ და მასშტაბურ ქირურგიულ ჩარევას. კერძოდ საჭირო არის ლიკვიდირებული იქნეს მთლიანად შარდის ბუშტი. იყო ადრე ტაქტიკები, რომ ნაწილობრივ ხდებოდა შარდის ბუშტის ამოკვეთა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ შარდის ბუშტის კიბო ეს არ არის შარდის ბუშტის რომელიმე ერთი ადგილის დაავადება, ეს მთლიან შარდის ბუშტის კედლის დაავადება, ამიტომ ამ შემთხვევაში საჭიროა შარდის ბუშტის მთლიანად ლიკვიდაცია. და არა მარტო შარდის ბუშტის, იმისათვის რომ ონკოლოგიურად იყოს ყველა პრინციპები დაცული, აუცილებელია მიმდებარე სტრუქტურების ლიკვიდაციაც. კერძოდ მამაკაცში შარდის ბუშტის მიმდებარე სტრუქტურა ეს არის პროსტატა, თესგაუნტანის ადინების სათესლე ბუშტუკები. მამაკაცის შემთხვევაში შარდის ბუშტის ლიკვიდაციასთან ერთად უნდა იქნეს ლიკვიდირებული აუცილებლად პროსტატა, თესგაუნტან ბაგირაკებთან და სათესლე ბუშტუკებთან ერთად. ხოლო ქალბატონებში მიმდებარე სტრუქტურა ეს არის საშვილოსნოს ყელი და საშოს პროქსიმალური, ანუ საშოს ის ნაწილი, რომელიც ესაზღვრება შარდის ბუშტის საშვილოსნოს ყელს. მასშტაბი ინვაზიური, ანუ მაჩარდელი შარდის ბუშტის შემთხვევაში, მამაკაცის შემთხვევაში კეთდება შარდის ბუშტის ცისტოპროსტატექტომია, ანუ შარდის ბუშტის პროსტატის ლიკვიდაცია სხვა სტრუქტურებთან ერთად, ხოლო ქალებში ამას უწოდებენ წინა ეგზენტერაციას, ანუ შარდის ბუშტის და საშვილოსნოს ყელის და საშოს ნაწილის ლიკვიდაცია. გარდა ამისა, ონკოლოგიური პრინციპების დასაცვლელად ძალიან მნიშვნელოვანია ლიმფადენექტომიის შესრულება. ანუ ლიმფური კვანძები ეს არის ის სტრუქტურები, რომლებიც აკავებენ სიმსივნეს, მას შემდგომ რაც ეს სიმსივნის უჯრედები გამოდის ორგანოს ფარგლებს გარეთ და ლიმფის მიმოქცევით ლიმფის დინებას მიყვება იმ მიზნით, რომ გავრცელდეს რაღაც სხვაგან წავიდეს, სხვა ორგანოში ჩაინერგოს და მეტასტაზები მოგვცეს. აი ამ გზაზე სიმსივნურ უჯრედებს აბრკოლებს ლიმფური კვანძები, ანუ ეს არის ერთი დამცველი სტრუქტურები, რომელიც ორგანიზმს გააჩნია. და ჩვენ ონკოლოგიური საიმედობა წარმოუდგენელია ლიმფური კვანძების ლიკვიდაციის გარეშე. ანუ ჩვენ არა მარტო შარდის ბუშტი და მიმდებარე სტრუქტურები უნდა მოვაცილოთ, არამედ იმ რეგიონში ყველა ლიმფური კვანძი უნდა იქნეს ამოღებული. ყველა ლიმფური კვანძის ამოღება ხანდახან ისეთივე რთული ოპერაციაა, როგორც დაუშვათ თვითონ შარდის ბუშტის და მიმდებარე სტრუქტურების ლიკვიდაცია, რადგანაც იგი მოითხოვს ეს ლიმფური კვანძები მაგისტრალური მსხვილი სიზარღვების გასწვრივ არიან ჩალაგებული და ეს მოითხოვს მსხვილი სიზარღვების სრულად გაშიშვლებას. მაშინ მე მისმა მინდა რომ ეს ტექნიკურად ძალიან რთული ოპერაციაა. ხსნით ახლა ძალიან ონკოლოგიური პრინციპების დაცვა არის ყველაზე მთავარი აქ. ეხა იქ დაუშვათ ზედაპირული მიდგომა რომ მოდი მარტო შარდის ბუშტი ამოვიღოთ, თუნდაც შარდის ბუშტი და პროსტატა ან საშვილოსნო, ეს არ გმარა. სრულყოფილი ლიმფადენექტომია, ანუ ლიმფური კვანძების სრულყოფილი ლიკვიდაცია. ეს ყოველთვის პაციენტმა უნდა დააზუსტოს, როდესაც ქირურგთან არჩევს თავისი ოპერაციის საკითხს, რა მოცულობის და რა მასშტაბის ლიმფური კვანძების ლიკვიდაცია მოხდება, ეს უნდა ყოველთვის პაციენტმა დააზუსტოს და კითხოს თავის ქირურგს. იმიტომ რომ არის სხვადასხვა ფარგლები, არის ასე ვთქვათ, ლიმფური კვანძების ლიკვიდაცია მცირე უბნიდან, არის გაფართოებული ლიმფური კვანძების ლიკვიდაცია. ჩვენ ყოველთვის ვაწარმოებთ გაფართოებული ლიმფური კვანძის ლიმფადენექტომიას, რადგან ჩვენთვის დიდი ლიტერატურის ანალიზით, საერთაშორისო პრაქტიკიდან ცნობილი არის, რომ თუ კი ჩვენ რაც უფრო ფართოდ ამოვიღებთ ამ ლიმფურ კვანძებს, მით მეტია შანსი, რომ პაციენტის სიცოცხლის ხანგრძლივობა შორეული იყოს მაღალი. ამიტომ ამას თერაპიული მნიშვნელობა აქვს. გასაგებია. ჩვენ დღეს ვშაუბრობთ შარდის ბუშტის კიბოსა და ხელოვნურ შარდის ბუშტზე, ახლა სწორედ გადავალთ აი ამ საკითხზე, ხელოვნურ შარდის ბუშტზე. ჩვენ სტუმარი გახლავთ სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში, თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის წამყვანი სპეციალისტი ბატონი გურამ ქარაზანაშვილი. 252 103 კი გახლავთ რადიო მედეფემის ტელეფონის ნომერი, თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და შეკითხვა დაუსვათ ბატონ გურამს. ბატონ გურამ, წეგან დამავიწყა მეკითხა. საერთოდ სტატისტიკურად ქალებსა და მამაკაცებს შორის, ანუ რომელს უფრო ხშირად უვითარდება შარდის ბუშტის კიბო? საბედნიეროდ ქალები უფრო დაცული არიან, რადგანაც სამემეთი და მიხარია. მამაკაცები უფრო ხშირად ხვდებიან გაცილებით, დაახლოებით 20-ში უფრო ხშირად ვიდრე ქალები. თუმცა, როგორც გითხარით, ქალბატონებიც არ არიან დაცული ამ საკითხისაგან. და როგორც გითხარით, ქალბატონების შემთხვევაში კეთდება
მამაკაცებისგან განსხვავებით არა წინა ეგზენტერაცია, ანუ ვიღებთ შარდის ბურს, ვიღებთ საშვილოსნოს, ვიღებთ საშვილოსნოს ყელს, საშოს ნაწილს და აქ დგება ხოლმე გარკვეული განსხვავებები არის ანატომიური მოგესალმებით მამაკაცებს და ქალებს შორის და როდესაც საკითხი ხელოვნური შარდის ბურსის შექმნაზე ხდება, დგება აი ქალებისთვის რთულია ხოლმე ეს თემა და არა მარტო ჩვენთან, არამედ ზოგადად მსოფლიოშიც კი. მაგრამ შესაძლებელი არის ასევე ქალებსაც განვახორციელოთ ქალებშიც რთული ოპერაცია აღვადგინოთ ხელოვნური შარდის ბურსის შექმნად იმისით რომ მას მაქსიმალური კომფორტი კონდეს ცხოვრებაში. კარგით, ეხლა ძალიან მაინტერესებს საერთოდ რას ნიშნავს ეს ხელოვნური შარდის ბურსი? როგორია და როგორ იქნება? ხო, ეს ხელოვნური შარდის ბურსი ეხლა ცოტა ესეთი ასე ვთქვათ, უფრო იოლად გასაგებია, თორე ისე რეალურად სამედიცინო ენაზე ამას ქვია ორთოტოპული შარდის ბურსი, ანუ პოპულარული სახალხო ენაზე ვთქვათ, თორე სახალხო ენაზე ხელოვნური შარდის ბურსი არ ნიშნავს რომ რაღაც სინთეზური მასალისგან შექმნილი შარდის ბურსი არის, საბედნიეროდ ყველა სინთეზური მასალა შეუძლია, ხო, მაგალითად პლასმასი, იყო სხვათა შორის ეგეთი ექსპერიმენტები, ატარებდნენ პლასმასი და რაღაც სინთეზური მასალებით. დღეს არის გენური ინჟინერი, მაგრამ მიდის ექსპერიმენტები გენური ინჟინერიის შექმნილი ქსოვილებით გამოყენებაზე, მაგრამ ჯერჯერობის სტანდარტს წარმოადგენს მსოფლიოში ყველგან ეს ამერიკა იქნება, ევროპა იქნება, საქართველო იქნება, ჩინეთი იქნება თუ ინდოეთი, ხელოვნური შარდის ბურსი იქნება ნაწლავისგან. ვიყენებთ სხვადასხვა უბანს ნაწლავისას, ეს იქნება ეს გააჩნია ქირურგის პრეფერენციებს, გააჩნია მის მსოფლმხედველობას, მაგრამ ყველაზე აღიარებული პაციენტის ორგანიზმიდანვე პაციენტის ორგანიზმიდანვე აღებული ნაწლავი, ანუ მის ნაწლავის ნაწილს ამოვკვეთავთ, აღვანდგენთ მთლიანობას ნაწლავისას, ხოლო აი ამოკვეთილი სეგმენტისგან რომელიც აუცილებლად თავის სიზავუნკვება არ უნდა დაირღვეს იმ ამოკვეთილი სეგმენტის, აი იმისგან იქმნება ახალი შარდის ბურსი. რა პერიოდს მოიცავს ეს ყველაფერი, რამდენი პროცედური, რამდენიმე ოპერაციის შედეგად ხდება თუ ერთ ოპერაციაში ავხსნათ უფრო დეტალურად და რა პერიოდში? ეს არის ერთ-ერთი ურთულესი ქირურგიული ჩარევა, არა მხოლოდ უროლოგიაში, არამედ ზოგადად ქირურგიაში, ეს არის დაახლოებით 6-7 საათიანი, ხანდახან 8 საათიანი ჩარევა. რადგანაც ბევრი სამუშაოა, ფაქტობრივად ერთ ოპერაციაში 10 ოპერაცია გეთდება და უშუალოდ იქ უნდა როგორც გითხარით, ამოიღოთ, ჯერ უნდა ამოიღოთ, ანუ შარდის ბურსი, პროსტატა, ეს გამოტანის სადინების სათესლები უშტუკები ან ქალებში საშვილოსნოს ყელი, მერე უნდა ამოიღოთ ლიმფური კვანძები, გაფართოებულად ერთ მინიმუმ 20 მაინც და ამის მერე უნდა მოახდეს ნაწლავის ნაწილის ამოკვეთა, იმ დარჩენილი ნაწლავის მთლიანობის აღდგენა, ამ ამოკვეთილი ნაწლავისგან უნდა შეიქმნას ჩამოყალიბდეს შარდის ბურსი, ეს უნდა მიეკეროს საშარდე მილს, ამაში უნდა ჩაენერგოს თითქმის გამომავალი შარდი. როგორ ახერხებს ამ ყველაფერს 6 საათში? ფაქტიურად ხო, ეს ძალიან დიდი მოცულობის სამუშაოა, ძალიან დიდი და რთული ოპერაცია. მაგრამ როგორც ვიცი, თქვენს კლინიკაში ძალიან წარმატებულად ხორციელდება ეს ჩვენი კლინიკა უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ექსპერტი არის და მაღალი ექსპერტიზა ამ ჩვენს კლინიკაში ამ ოპერაციების ძალიან დიდი სიხშირით უკვე ხალხმა ბევრმა იცის რომ ეს ჩვენთან კეთდება ხელოვნური შარდის ბურსი და მოუმართავენ ამ მიზნით. საერთოდ ეს როგორ გითხრათ, არა მარტო საქართველოში, მსოფლიოშიც კი ერთეული კლინიკები, ყველა კლინიკაში არ კეთდება ეს ოპერაციები, ეს კეთდება გარკვეულ ცენტრებში, სადაც ამისი ექსპერტიზა ტექნიკური. თერთმეტ ვიცი რომ ზოგადად მსოფლიოში, აი რაც თქვით, სწორედ ეს ინფორმაცია მქონდა, რომ იშვიათად, ანუ ყველგან არ კეთდება და არ არის ხელმისაწვდომი და შესაძლებელი. მე ვფლობ მაგალითად ამერიკის უროლოგთა ასოციაციის წევრი, რადგან ხშირად მოდის ხოლმე ეს ასე ვთქვათ, წერილები, სიახლეები ამერიკის უროლოგთა ასოციაციიდან და მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ქირურგების, უროლოგების მხოლოდ 9% ახორციელებს ამ ოპერაციებს. და ეს კეთდება ჩვეულებრივ კიდევ ხო მაღალი ექსპერტიზის მქონე დიდ სამედიცინო ცენტრებში, რადგანაც მოითხოვს ეს არა მარტო იმას, რომ იცით ოპერაცია ჩავატაროთ, ოპერაციას ჩაატარებ, მაგრამ
აქ არის მთელი ბრიგადა, ეს არ არის ერთი კაცის თემა. იქ არის ასისტენტები, იქ არის ანესთეზიოლოგი, იქ არის ინტენსიური თერაპია და რეანიმაცია ოპერაციის შემდგომ. და საერთოდ ხო გითხარ, ეს ქირურგია, ეს არ არის ასე ვთქვათ, ერთი თამაშის თამაში რა. ეს არის გუნდური თამაში. და ეს მოითხოვს მაღალი ექსპერტიზის მქონე გუნდს, რომელმაც იცის ესეთ რთულ შემთხვევებში, როგორ უნდა დააღწიოს თავი სხვადასხვა ქართულებს, რომელიც არის ხოლმე, რადგან ყველა დიდ ჩარევას ეს ახლავს. და ეს არის ეს თქვათ თავარი რომ იყოს გამოცდილება იცით და აპარატებზეც კი არ არის იმდენი რა თქმა უნდა თანამედროვე აპარატურას უნდა ვფლობდეთ და გვაქვს მაგრამ აი გამოცდილი კადრები ეს არის ჩვენ გვაგვაჩენს სერიოზულად გამოცდილი ინტენსიური თერაპია რეანიმაცია ანესთეზიოლოგები რომელთვისაც ეს ოპერაცია რუტინაა ფაქტიურად ყოველდღიურობაა და იყო დრო როცა ამისთვის ემზადებოდნენ კვირები და რაღაცა ჩვენ ხანდახან ძალიან ურგენტულადაც კი გავიკეთები ეგეთი ოპერაციები. იმდენად ჩვენი გუნდი უკვე გაწვრთნილია ამ. ხო, იმიტომ რომ ეხა წეგან რომ მიყვებოდით, აი ეს ამოვჭრათ ერე ის მივჭრათ, მომჭრათ ეს მივხვდი რომ ძალიან მიჩვეული ხარ და ყველაფერს მარტო ამოჭრაში არ არის საქმე, ეს საქმე იმაშია რომ ჩვენ ესე იგი ამ ხელოვნური შარდის ბუშტით ვცდილობთ რომ ადამიანს შეუქმნათ კომფორტი. ადრე აშვებოდნენ, იცით, მაგალითად რომ ამოიღებდნენ შარდის ბუშტს მე თიკლიდან გამომავალი სადინები გამოქონდათ კანზე და წარმოიდგინეთ ახლა როგორია რომ ადამიანი კი ბატონო სიმსივნე მოაცილეთ შარდის ბუშტის სიმსივნე მოაცილეთ მაგრამ ორი უკაცრავად და აბგა კიდია მუცელზე სადაც შარდი გროვდება ხო მე მგონი რომ საშინელება დიდი დისკომფორტია დიახ რა თქმა უნდა ჩვენ ვცდილობთ რომ აი მაქსიმალურად კომფორტი შევუქმნათ ადამიანს სამეთი გასაგებია და საერთოდ აი ცხოვრების ხარისხი როგორი არის ხელოვნური შარდის ბუშტის შექმნისას ძალიან საინტერესო რა უპირატესობები აქვს მას უკვე გასაგებია თუნდაც წეგან ახსენეთ რა ხდებოდა მანამდე. ეხლაც არის ეგეთი მეთოდები, სხვა მეთოდები შარდის გადაყვანის და ნუ ეხლა როცა არ არის შესაძლებელი შარდის ბუშტის ხელოვნური შექმნა ონკოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე კეთდება ეს სხვა მეთოდებიც, მაგრამ უპირატესობა ძირითადში არის კომფორტი, როგორც გითხარით. ანუ ადამიანს რომელსაც შარდის ბუშტი არ აქვს ხელოვნური შარდის ბუშტი, ის შარდავს ჩვეულებრივად თავის საშარდე milidან და გარდა ამისა მეორე თემა არის, აი როგორც გითხარით, მაგალითად, მამაკაცებში როგორც გითხარით, შარდის ბუშტს რო ვიღებთ, პროსტატას უნდა ამოვიღოთ. ხშირად სდგება საკითხი პოტენციის და უშუალოდ როგორი იქნება სქესობრივი ურთიერთობა. ჩვეულებრივად შეუძლია ვთქვათ განაგრძოს სქესობრივი ცხოვრება, როგორც ადრე სრულფასოვნად. ჩვენ ვიყენებთ სპეციალურ ტექნიკას, ნერვშემნახველი ოპერაცია ქვია. როდესაც ვინარჩუნებთ იმ ნერვებს, რომელიც ერექციას განაპირობებს და სქესობრივი ურთიერთობის საშუალებას აძლევს მამაკაცს და ძალიან მაღალ პროცენტში შესაძლებელია ხოლმე ამ ნერვშემნახველი ოპერაციის შემთხვევაში მან განაგრძოს თავისი სქესობრივი აქტივობა. რიგ შემთხვევებში ძალიან ახლა ესეთი როცა სიტუაცია არის, ძალიან ახალგაზრდა მამაკაცია და რაღაც ხანდახან მივდივართ იმ დათმობაზე, რომ პროსტატას შემნახველი შარდის ბუშტის ლიკვიდაცია ხდება, პროსტატას უნარჩუნებთ, მაგრამ ეს არის ძალიან იშვიათ შემთხვევაში, ისე რომ არ მოვახდინოთ ონკოლოგიური პრინციპების კომპრომეტაცია. გასაგებია. მოდით კიდევ რეკლამას დავუთმოთ ჩვენი ეთერი რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით რადიო მედეფემის ეთერში თქვენ უსმენთ თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალის საავტორო საცს დღეს ჩვენ ძალიან მწვავე პათოლოგიაზე ვსაუბრობთ ეს არის შარდის ბუშტის კიბო თუმცა არსებობს ძალიან თანამედროვე და კომფორტული გამოსავალი ხელოვნური შარდის ბუშტი რომელზეც და ამ ყველაფერზე დეტალურად გესაუბრებათ ბატონ გურამ ქარაზანაშვილი რომელიც გახლავთ თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალში წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში 252 103 ეს არის რადიო მედეფემის ტელეფონის ნომრები თქვენ შეგიძლიათ ტელეფონის ნომერი უბრალოდ შეგიძლიათ დარეკოთ და ღია ეთერში კითხვა დაუსვათ ბატონ გურამს ბატონ გურამ
ჩვენ საუბრობდით ხელოვნურ შარდის ბუშტზე, ვისაუბრეთ იმაზეც, რომ მისი ხელოვნური შარდის ბუშტის ორგანიზმში მოთავსების შედეგად შეუძლია ადამიანმა ძველებურად დაიბრუნოს ცხოვრების ხარისხი და რაც შეეხება ქალებს, თქვენ წეგან ახსენეთ, რომ უფრო რთულად არის მდგომარეობა, მაგრამ ზოგჯერ გამოიყენება ხოლმე ხელოვნური შარდის ბუშტი ქალებშიც. რატომ ესე და რა შემთხვევაში რა სირთულეებს ვაწყდებით? რა შემთხვევაში და რამდენად წარმატებულად იქნება ხელოვნური შარდის ბუშტი ქალებში? ხელოვნური შარდის ბუშტის შექმნა ქალებში როგორც გითხარით, კიდევ უფრო რთული არის ვიდრე მამაკაცებში, იმ ცენტრშიც კი, სადაც კეთდება დაუშვათ ხელოვნური შარდის ბუშტი, ოღონდ მამაკაცებში, ყველგან არ კეთდება შარდის ბუშტი ქალებში. და რატო? იმიტომ რომ ეს ანატომიური თავისებურებიდან არის გამომდინარე, არის ესეთი კუნთის სფინქტერი, რომელიც შარდის შეკავებას განაპირობებს. და ქალებში ეს ანატომიურად ისე არის, რომ დაუშვათ საშარდემილი სფინქტერი გაცილებით უფრო ახლოს არის შარდის ბუშტთან ვიდრე მამაკაცებში. ამიტომ მისი შენარჩუნება ხოლმე შარდის ბუშტის ლიკვიდაციის დროს ქალებში უფრო რთული არის გაცილებით ვიდრე მამაკაცებში. და თუ სფინქტერი არ შევინარჩუნეთ, ეს არის კუნთი, რომელიც შარდს იკავებს. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გავაკეთეთ ხელოვნური შარდის ბუშტი და ადამიანს აღარ აქვს უნარი, რომ შარდი შეიკავოს და დადის პამპერსებით სიტყვაზე. რა მნიშვნელობა აქვს მაშინ ამ შემთხვევაში? არანაირი კომფორტი არ არის. ანუ თავარი არის ის, რომ ჩვენ ეს კუნთი შევუნარჩუნოთ. ერთ-ერთი უმთავრესი მომენტი ამ ოპერაციაში არის, რომ ეს კუნთი, რომელიც შარდის შეკავებას განაპირობებს, აი სფინქტერი ის შევინარჩუნოთ, რომ მე ეს ხელოვნური შარდის ბუშტში დაგროვებული შარდი შეიკავოს პაციენტმა. ეს მომენტი ქალებში, როგორც გითხარით, უფრო რთულია, რადგან ეს სფინქტერი არის უფრო ახლოს შარდის ბუშტთან ვიდრე მამაკაცებში და ხანდახან ამის შენარჩუნება ტექნიკურად ბრწყინვალე ანატომიურ რაღაც და პრაქტიკულ და თეორიულ, ასე ვთქვათ, გამოცდილებას და ცოდნას მოითხოვს. ამიტომ ყოველთვის, მაგრამ ჩვენ კლინიკაში ესეც შესაძლებელი არის, ჩვენ ყოველთვის, როცა ონკოლოგიური მდგომარეობა საშუალებას გვაძლევს, ქალებშიც ვახორციელებთ ამ ოპერაციებს ხელოვნურ შარდის ბუშტის ქმნით და რატო უნდა დავჩეკროთ ქალები? გენდერული თანასწორობა ხომ უნდა იყოს? ნამდვილად, მით უმეტეს თუ თანამედროვე მედიცინა გაძლევს ამის საშუალებას და პროფესიონალიზმი, რომელთაც არის დაკომპლექტებული თქვენს ჰოსპიტალს გულისხმობ, რა ვიცი, მე მგონი რთულად შესაძლებელი თქვენს აღარაფერია, ხო? და მაინტერესებს ასევე რა შემთხვევაში შეიძლება დადგეს ხელოვნური შარდის ბუშტის შექმნის, კიდევ რა შემთხვევებში შეიძლება დადგეს შექმნის აუცილებლობა? არის სხვა კონდიციებიც, უკვე არა კიბოს, არამედ კეთილთვისებიანი, მაგალითად მიკროცისტი, დაპატარავებული, შეჭმუხნული შარდის ბუშტი. ეს უკვე რო გითხრათ, ქალებში უფრო ხშირია. სტანდარტული პათოლოგია თუ რაღაცის შემდეგ ვითარდება თუ როგორ? ძირითადში მიკროცისტი ვითარდება უფრო ხშირად. სხვა თავაში ცხოვრების განმავლობაში შეძენილი არის. შეძენილი და კერძოდ ეს ქრონიკული შარდის ბუშტის ანთების შედეგად, ინტერსტიციული, ღრმად მიმდინარე ანთების შედეგად. ხანდახან ეს ტუბერკულოზური ანთება, მაგრამ ხანდახან ეს არის უბრალოდ ანთება, ავტოიმუნური პროცესი. არის ხოლმე ადამიანები, რომელთაც მთელი ცხოვრება აწუხებთ ეს ხშირი შარდვა, დისკომფორტები ბოქვენზე და არეში, საუკმაყოფილებლობის შეგრძნები ძალიან ხშირად აქვს ხოლმე და ტკივილები და ესეთი ეს ხშირად არის მიზეზი, ამის მიზეზია ხოლმე ეს ინტერსტიციული ქრონიკული ცისტიტი, რის შედეგადაც შარდის ბუშტი დროთა განმავლობაში პატარავდება, კარგავს დრეკადობას, ვეღარ იგროვებს შიგნით შარდს, ვეღარ იტევს შარდს, პაციენტი ყოველ 5 წუთში ტუალეტშია, მოსაშარდავად, შარდი ცველდება, რადგან ვერ ასწრებს ხოლმე ტუალეტამდე მისვლას. ძალიან სოციალურად ეს ძალიან უმძიმესი პათოლოგია არის. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა თირკვლები ზარალდება და სიცოცხლეს უშლის საფრთხეს. მაშინ მე ქრონიკული ცისტიტის, ინტერსტიციული ცისტიტის, მიკროცისტის შემთხვევაში, შეჭმუხნული შარდის ბუშტის შემთხვევაში შესაძლებელია ჩვენ მოვახდინოთ შარდის ბუშტის აუგმენტაცია, ნაწლავის გამოყენებით, შარდის ბუშტის მოცულობის გაზრდა, ფაქტიურად ახალი შარდის ბუშტის შექმნა.
და ეს აძლევს სერიოზულ კომფორტს. ეხლა პაციენტი წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც 5 წუთი ვერ ითმენს და ტუალეტში უნდა გავარდეს და ეხლა ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად 4-5 საათით შეუძლია მოითმის. ასოციალური ხდება მაგ დროს ადამიანი შეუძლებელია მისთვის მუშაობა რაც რო ყოფილად იგრძნოს თავის რა თქმა უნდა. და გარდა ამისა, რაც ჩამოთვალეთ, არის თორე თქვა შარდის ბუშტის რაღაცა თანდაყოლილი პათოლოგიები, რომელიც რაღაც პერიოდის შემდეგ უკვე მოითხოვს ხელოვნური შარდის ბუშტით ჩანაცვლებას საერთოდ. არის ესეთი თანდაყოლილი ანომალიები, რასაც ქვია შარდის ბუშტის ექსტროფია, მართალია ეს საბედნიეროდ ძალიან იშვიათი ანომალიაა. ანუ ეს ბავშვი როდესაც იბადება ხოლმე თავიდანვე მას არ გააჩნია შარდის ბუშტის კედლის ნაწილი რა, ანუ შარდის ბუშტი ღიაა ფაქტიურად. ამ შემთხვევაში დგება ხოლმე რაღაცა ტიპის რეზერვუარის ნაწლავური შარდის ბუშტის შექმნის საკითხი. და ამისთან უბრალოდ თავარი არის ხოლმე აქ, რომ ეს ბავშვები იქნენ დროულად იდენტიფიცირებული მშობიარობის მერე ნეონატალურ პერიოდში, უახლოეს მშობიარო დაბადებიდან უახლოეს პერიოდში გადავიდნენ უროლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, იმიტომ რომ იმ წუთშივე ხოლმე იქ რაღაც დახმარებები საჭირო და ეს უკვე მასშტაბური ოპერაციების საკითხი მერე დგება უკვე. და საერთოდ გამოიყენება თუ არა ხელოვნური შარდის ბუშტი ბავშვებში? ახლა ხელოვნური შარდის ბუშტს ვიყენებთ სწორედ მაგ შემთხვევებში, როდესაც ესეთი მდგომარეობა ბავშვს თანდაყოლილი ანომალია ექსტროფიის. ხო, მაგრამ ეს რთული ოპერაციების გაკეთება რამდენად დასაშვები და რა საკიდან არის შესაძლებელი? რა თქმა უნდა, ამას თანდაყოლილ ახალ შობილში არ ვახორციელებთ, ვახორციელებთ ამას ჩვეულებრივ თუ კი ეს საჭირო არის 1 წლის ასაკის შემდგომ, 1 წლის ასაკის შემდგომ შესაძლებელია ესეთი მასშტაბური ოპერაციების განხორციელება. და მთელი ცხოვრების განმავლობაში ამ ერთი ოპერაციის შედეგად სრულფასოვნად იგრძნობს სამხრივ თავს. ჩვენ ვცდილობთ რა თქმა უნდა. თუ მუდმივად ჭირდება მას შემდეგ კონტროლი და ყურადღება. ყურადღება და კონტროლი ჩვეულებრივ ყოველთვის საჭიროა. ნებისმიერი პათოლოგიის შემთხვევაში, განსაკუთრებით მძიმე პათოლოგიაში, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად უახლოვებთ ამას ცხოვრების ყოველდღიურ კომფორტულ გარემოს, რომ მას კონდეს სრულყოფილი შრომის უნარი და ოჯახური ცხოვრების და ასეთი უნარი. ეს მაქსიმალურად მიახლოებულია რეალობასთან. გასაგებია. და მინდა ასევე კითხოთ, ეს ოპერაციები, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობდით, ძალიან რთულია, თვითონაც თქვით, დაახლოებით აგვიხსენით და წარმოდგენად შეგვიქმნით კიდევაც, როგორია პოსტოპერაციული პერიოდი, როდესაც წარმატებით ჩაივლის ეს პროცედურები და ოპერაცია, შემდეგ რა ხდება? რა პერიოდი ჭირდება ადამიანს სრულად გამოჯასაღებამდე? ოპერაციის შემდგომი პერიოდი კიდევ იული არ არის, ნამდვილად როგორც გითხარით, ეს არის 7 და ხანდახან 8 საათიანი ოპერაცია. ინტენსიურ თერაპიაში მნიშვნელოვანია ძალიან ინტენსიური თერაპია, ანუ რეანიმაციას რო უწოდებენ ადამიანები. ინტენსიური თერაპია ეს პირველი 5-6 დღე პაციენტი მოთავსებულია ინტენსიურ თერაპიაში, იგი არ იკვებება და იქ ხდება ფანტასტიკური რაღაცეები, უამრავი ანალიზები ყოველდღიურად, მონიტორინგი 24 საათიანი, თითო პაციენტს 3 ადამიანი ადგას თავზე და ასე ვთქვათ, იგი არის მაქსიმალური კონკრეტულად ვისაუბროთ თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალში და სადაც ესე იგი პაციენტს მაქსიმალური კომფორტი აქვს. ნამდვილად დაყენებული გვაქვს ჩვენ საქმე ისე რომ ეს სხვა წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ განვახორციელებდით ამ მასშტაბის ოპერაციებს. ინტენსიური თერაპია ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალები არიან, თავდადებული აქ მნიშვნელობა აქვს ადამიანის პასუხისმგებლობის უნგრცნობას, ცოდნას და აი ყველაფრით შემკული ნამდვილად ადამიანები, რომლებიც თავს წირავენ, ღამეებს ათევენ, არიძინებენ ერთი წამითაც და აი სულ პაციენტის მოვლაში დაკვირვებაში არიან, ყოველწამიერად ხდება ანალიზები, მონიტორინგი, სხვადასხვა მონიტორებზე გულის მდგომარეობის, ნევა, სრულად კვლევთ და აკვირდებით ორგანიზმს. ასე შემდგომ რა თქმა უნდა. და რა დაახლოებით რა პერიოდი უწევს? უკეთეს შემთხვევაში ყოფნა. პერიოდი ეს არის ერთი 5 დღე ოპერაციის მერე ინტენსიურში, შემდგომ უკვე დაახლოებით ერთი 10 დღე განყოფილებაში, განყოფილების ჩვეულებრივ სტაციონარში, იმიტომ რომ ხო გითხარით ეს ძალიან დიდი და რთული ოპერაცია არის. დაახლოებით 2 კვირაში ეს თემა იწურება ხოლმე და ასე ვთქვათ, შემდგომში პაციენტი უკვე იწყებს რეაბილიტაციის პერიოდს, იქაც დაახლოებით 1 თვეში იგი უბრუნდება ნორმალურ მდგომარეობას
და ნუ ამის შემდგომ უკვე შეიძლება სოციუმში სრულფასოვნად დაბრუნდეს. ახალი შარდის ბუშტით. გასაგებია. და ასევე მინდა კითხოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ოპერაციების თანხები. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს, ხშირ შემთხვევაში საქართველოს ეს მდგომარეობა თულად რთული ოპერაციების გაკეთება საკმაოდ ბევრ სირთულესთან არის, მე გულისხმობ მატერიალურ მხარეს დაკავშირებული. მსგავს ოპერაციებს სადაზღვეო კომპანიები ან თუნდაც საყოველთაო დაზღვევა აფინანსებს თუ არა, საერთოდ რა თანხებზეა საუბარი, არის თუ არა ძალიან დიდ თანხებთან დაკავშირებული. მე გულისხმობ ხელოვნური შარდის ბუშტის შექმნის პროცედურას. პირველად გიპასუხებთ, რომ დიახ, საყოველთაო დაზღვევა აფინანსებს. სრულად? აფინანსებს 70%, როგორც ჩვეულებრივ ცნობილია, მაგრამ ეს სერიოზული მხარდაჭერა ადამიანისთვის. ნამდვილად. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის შექმნა მიმაჩნია, რომ ნამდვილად ერთ-ერთი ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი არის ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად აღარ დგება საკითხი აი რაღაც ფინანსური პრობლემების, ძალიან კომფორტულია როგორც პაციენტისთვის, ასევე ექიმებისთვისაც, რომ სარგიწევს ამისთან საკითხებთან შეჯახება. ოპერაცია რა თქმა უნდა ძვირად ღირებული არის, ათასობით ლარზეა ლაბარაკი, მაგრამ ეს იმდენად რთული, როგორც გითხარით, ოპერაცია, თვითონ ოპერაციის ხანგრძლივობა, ოპერაციის შემდგომი პერიოდი, უამრავ დანახარჯებთან არის. აქ არის მთელი გუნდი ადამიანების, ათეულობით ადამიანების ჩართული. რა თქმა უნდა, ხელფასების თემა დგას, მედიკამენტების თემა დგას. თქვა ის იაფი ვერ იქნება, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ სასაცილოც კი ფასები, მაგალითად იგივე ევროპასთან, ამერიკასთან შედარებით. და თუ გავითვალისწინებთ, რომ თქვენს ჰოსპიტალში ზუსტად იგივე აპარატურას ვიყენებთ, იგივე მედიკამენტებს ვიყენებთ და ფასი არის გაცილებით დაბალი. როგორც სოფლის სამყარო კლინიკებში ხდება, პროფესიონალები აკეთებენ ამ ყოველს, ესე იგი ძალიან მიზერულია იმ თანხებთან შედარებით ღირებულება. რაც არის დღეს ჩვენ უნდა შევეგუოთ იმ ჩვენი ქვეყანას რა შეუძლია ეს არის პირდაპირ პროპორციული, ვთქვათ, სოციალურ მდგომარეობასთან, რა თქმა უნდა. და ნუ რა ვიცი, ჩვენ ასე თუ ისე ამოვწურეთ საუბარი ამასთან დაკავშირებით, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ძალიან კომფორტულია გადახდის მეთოდებიც, იმიტომ რომ დაზღვევა აფინანსებს ამ ყველაფერს, საყოველთაო დაზღვევა, თქვენ სხვა პროგრამებშიც მონაწილეობთ ხომ? ეხლა ძირითადად დარჩა ეს საყოველთაო დაზღვევა, კერძო სადაზღვეო კომპანიებთანაც გვაქვს ურთიერთობა. ძირითადად მაინც ასე თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალი მაქსიმალურ კომფორტს გაძლევთ იმისთვის, რომ თავი ჯანსაღად იგრძნოთ თანამედროვე მეთოდების გამოყენებით, ძალიან მინიმალური დანახარჯებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გურამ, ბევრი საინტერესო რჩევისთვის, რომელიც ჩვენს მსმენელს მიეცით. მე კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით წარგადგენ, ჩვენ სტუმარი გახდათ მეცინის მეცნიერებათა დოქტორი და პროფესორი, საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატი, ევროპისა და ამერიკის უროლოგთა ასოციაციის წევრი, ონკოლოგიური და ბავშვთა უროლოგი, საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ექსპერტი უროლოგიაში და წამყვანი სპეციალისტი უროლოგიაში თანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიების ჰოსპიტალში. ბატონო გურამ ქარაზანიშვილი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის, მე კი ჩემს მსმენელს ხვალამდე დამშვიდობები, ჯანმრთელობას გისურვებთ.